დავიწყოთ თანახმოვარ. ადამიანის ორგანიზმი რომ წარმოვიდგინოთ და გაუტოლოთ მანქანას, ოღონდ ზედმეტად დახვეწილ ჭკვიან მანქანას, საწვავის ფუნქცია შეასრულებდა მაკრონუტრიენტები, ცილა, ცხიმი, ნახშირწყალი. და მიკრონუტრიენტები წარმოადგენენ, ანუ ვიტამინები და მინერალები, იგივე ფუნქციას, რაც მანქანის ძრავისთვის წარმოადგენს ზეთი. მესმის ხან ბროკოლს მიაწექი, მესმის ხორცი ჭამე, მესმის კვერცხს მიაწექი, ყუნთი გაზარდე. აუ, მაგარი აჭრილი ვარ მოკლედ რა. ეხლა პირიქით ალბათ ყველაზე მოდურია ცილა საკვებში, ცილოვანი დანამატები, ცილის შეიკი, ცილა ყავაში. 1-2 კვირა ჩემი აზრით რაღაცნაირად ჯანსაღად ვიკობები და 2 კილო მოვიმატე. სტატისტიკურად 80% მოდიეტეების უბრუნდება საწყის წონას. რაღაცის დეფიციტია ესე იგი ორგანიზმში, როცა წონა დგას სტაბილურად, აი რა ხდება მანდ. 100 კილოგრამი ადამიანი ერთ კვირაში 1 კილოგრამს უნდა იკლებდეს დაახლოებით. სცენარეში რომელშია ომეგა? აი ძალიან გაიკითხვა. ჯანსაღი და არაჯანსაღი საკვები ისეთი კონცეფცია, ცოტა გაუგებარი. აი როგორ დავაბალანსო მარილი? გემოვნებით მიყვე ამას? არაჯანსაღ საკვებს უწყლებ ხოლმე, როცა მაქვს პროდუქტი, სადაც მაღალია კალორიული ღირებულება და დაბალი არის კვებითი ღირებულება. ანუ სვა თუ არა ვიტამინები, მაგას გეკითხები. ჩემი ორგანიზმი იმაზე ჭკვიანია, ვიდრე მგონია. გადაცემის სპონსორია მკვდარი ზღვის ბუნებრივ მინერალებზე დამზადებული ბრენდი აჰავა. კანის მოვლის მსოფლიო ბრენდი ავერსისგან. მოგესალმებით, ჩემი მორიგი ეპიზოდი პოდკასტის. ძალიან საინტერესო ეპიზოდი იქნება. დღეს ვილაპარაკებთ იმ თემებზე, რაც ბევრისთვის და მათ შორის ჩემთვისაც ბევრი კითხვის შემცველი არის. ეს არის მიკროელემენტები, მაკროელემენტები, ვიტამინები, მინერალები, რა, სად, როდის, რამდენი ჩვენი ორგანიზმი, როდის არის კარგად, როდის არის დეფიციტში. მოკლედ, რა ხდება ამ მიმართულებებით? უამრავი კითხვა არსებობს, უამრავი პასუხგაუცემელი კითხვა არსებობს ამ მიმართულებით. 1000 მითი, 1000 რეალობაა. პოდკასტის სპონსორია აჰავა, მკვდარი ზღვის უნიკალური მინერალებით გაჯერებული კანის მოვლის საშუალებები ისრაელიდან. აჰავა გვთავაზობს სახის, სხეულისა და თმის მოვლის საშუალებებს ქალბატონებისა და მამაკაცებისათვის. აჰავას თითოეული პროდუქტი გაჯერებულია 20-ზე მეტი უნიკალური მინერალით, რაც უზრუნველყოფს კანისა და თმის განსაკუთრებულ მოვლასა და სიჯანსაღეს. დავუმატებ იმასაც, რომ ეს ბრენდი სრულად ორიენტირებულია ეფექტურობაზე და მისი გამოყენება შედეგიანად აისახება და გამოკვეთილად თვალსაჩინოა. დღეს პროფესიონალი გვყავს სტუმრად, სწორედ რომ აი ამ ნუტრიციოლოგიის განხრით და მან საკმაოდ გამოცდილება აქვს უკვე დაგროვილი. დღეს ჩვენი სტუმარი არის ნუტრიციოლოგი, ამერიკის სპორტული მედიცინისა და აკადემიის სერტიფიცირებული ნუტრიციოლოგი და საერთაშორისო პარტნიორი საქართველოში Nutrition Academy of Georgia-ს დამფუძნებელი თორნიკე ენუქიძე. თორნიკეს უკვე ბევრი ადამიანი იცნობს და მადლობა რომ მოხვედი და დაგვითმე დრო. მადლობა მოწვევისთვის. პოდკასტი მასპინძელია შენი და მიხარია რომ ახალგაზრდა ადამიანი რომელმაც ძალიან კარგი მიმართულება აიღე, გამოცდილება დააგროვე და ამ გამოცდილებას ახმარ ახლა ჩვენ მოსახლეობას და ჩემთანაც მოხვედი და ძალიან დიდი მადლობა ამისათვის. მადლობა თქვენ კიდევ. მოდი დავიწყოთ კითხვა-პასუხის რეჟიმში. მე ბევრს ხელს არ შეგიშლი, უფრო მოგისმენ, იმიტომ რომ მეც მაინტერესებს მაყურებელთან ერთად ის ყველაფერი რა გამოცდილებაც შენ დააგროვე და ისი გაზიარებაც შეგიძლია. პირველი კითხვა მაქვს ასეთი. მართალია თუ არა რომ ჩვენს ორგანიზმს ამ ნივთიერებების ძალიან მცირე რაოდენობის დეფიციტიც ახმაც კი შეუძლია. ეს არის მიკროელემენტები, მაკროელემენტები, ვიტამინები და მინერალები. აი, ცოტა დეფიციტი მაქვს და უკვე ორგანიზმი ხვდება. კოდე, საინტერესო თემაზე ვსაუბრობთ და დღეს ძალიან ბევრი მიქსი უნდა გავაკეთოთ პრაქტიკული გამოცდილების და მტკიცებულობაზე დაფუძნებული ნუტრიციოლოგიის. სამედიცინო სფეროდან მოვდივარ მეც შესაბამისად მტკიცებულობაზე დაფუძნებული პრაქტიკებზე ალბათ დღეს ბევრს ვისაუბრებთ და გავამოხლოთ ყურადღებას, იმიტომ რომ ამ სფეროში როცა დავიწყებთ საუბარს, დღეს ვახსენებთ ცილას, ცხიმს, ნახშირწყალს, ვიტამინებს და მინერალებს. ალბათ შენი მსმენელი პირველად არ გაიგებს ამ კონცეფციებს, უფრო მეტად გამოირკვევა სიმართლეში, იმიტომ რომ იცი რა ხდება კვების მიმართულებით, მათ შორის ჩვენს სკოლაში ბევრი ინფორმაცია ინტერნეტში უცხოში ხელმისაწვდომი. აი რომელია ზუსტი გამრკვევა გვიჭირს. დავიწყოთ თანახმოვარ. მოდი სანამ ვიტყვით დეფიციტების შეგრძნებას, ჯერ ვთქვათ რომ, კონცეფცია მინდა გაყვეს მთელ დღეს ჩვენ საუბარს, რომ ჩემი ორგანიზმი იმაზე ჭკვიანია, ვიდრე მგონია. ნებისმიერ მოცემულ მომენტში იმდენი რამე ხდება ჩემს ორგანიზმში,
ამის აღქმა და წარმოდგენა ალბათ შეუძლებელია, ასე რომ მოკლა პასუხი ამ კითხვაზე იქნებოდა კი სანამ ჩავშლი, მოდი განვასხვაოთ ერთმანეთისგან ჯერ მიკროელემენტები, მაკროელემენტები, მოდი დავარქვათ მიკრონუტრიენტები და მაკრონუტრიენტები. მაკრონუტრიენტებში ჩვენ გულისხმობთ სამ ძირითად ნუტრიენტს, საიდანაც ადამიანის ორგანიზმი ენერგიას იღებს. ეს არის ცილა, ცხიმი და ნახშირწყალი. მაკროს უწოდებთ, იმიტომ რომ დიდი რაოდენობით გვჭირდება. ყოველ შემთხვევაში მიკრონუტრიენტებთან შედარებით, ხო, ცილა, ცხიმს, ნახშირწყალს გრამებში აღწერთ ხოლმე, რამდენიმე ასეული გრამი გვჭირდება ინდივიდუალურ საჭიროებებით. აი, როცა საქმეში შემოდის, სხვა შორის ალკოჰოლიც არის ენერგიის წყარო ადამიანის ორგანიზმისთვის, მაგრამ ალბათ ამაზე ბევრი არ ვისაუბროთ. დღეს 1 გრამი ალკოჰოლის, როგორც ნუტრიენტი, მაკრონუტრიენტად არ ვთვლით, მაგრამ შეიცავს დაახლოებით 7 კალორიას. 1 გრამი ცხიმი მაძლევს 9 კალორიას და 1 გრამი ცილა და ნახშირწყალი 4 კალორიას. მაგრამ დისკრეციული წყარო ალკოჰოლ ნუტრიენტებსაც რომ დავანებოთ თავი, მიკრონუტრიენტებში უკვე შემოდის ვიტამინები და მინერალები. ესენი არიან ისეთი ნუტრიენტები, რომლებიც განსხვავებით მაკრონუტრიენტებისგან არ არიან ენერგიის უშუალო წყარო. და თან თვალისათვის უხილავი ტიპები არიან. თვალისათვის უხილავი ამბირიან და შესაბამისად ამავდროულად მცირე რაოდენობით გვჭირდება, ვითვლით მილიგრამებში ან მიკროგრამებში. მაგრამ ადამიანის ორგანიზმი რომ წარმოვიდგინოთ და გაუტოლოთ მანქანას, ოღონდ ზედმეტად დახვეწილ ჭკვიან მანქანას, საწვავის ფუნქცია შეასრულებდა მაკრონუტრიენტები, ცილა, ცხიმი, ნახშირწყალი. და მიკრონუტრიენტები წარმოადგენენ ანუ ვიტამინები და მინერალები იგივე ფუნქციას, რაც მანქანის ძრავისთვის წარმოადგენს ზეთი. ზუსტად, ანუ ის რაღაც, რაც საშუალებას აძლევს ძრავს უწყვეტ რეჟიმში მიიღოს ენერგია საწვავისგან. იგივე ფუნქციით ვიტამინები და მინერალები ადამიანის ორგანიზმისთვის აი ამ პროცესებს აწარმოებენ, კოფაქტორები და კოფერმენტები არიან, ანუ საშუალებას აძლევენ ჩემი ენერგიის წარმოების პროცესი, რომელიც უწყვეტ რეჟიმში მიმდინარეობს, მუდმივად გამართულად აწარმოონ. შესაბამისად, როცა ვიტამინებზე და მინერალებზე ვსაუბრობთ, საქმეში ერთი შემოდის უხილავი ნაწილი მცირედი საჭიროების, მაგრამ ეს არ აკნინებს მათ ფუნქციას და საჭიროებას რაციონში. უმრავლესობა ვიტამინი და მინერალის ესენციური, რაც ნიშნავს, რომ ადამიანის ორგანიზმში აუცილებლად უნდა მოხდეს გარე წყაროდან, იმიტომ რომ ჩემს ორგანიზმს მისი წარმოების უნარი აქვს. შესაბამისად, როცა საქმე მიდგება ხოლმე მათი დეფიციტის აღქმაზე, მაკრო და მიკრონუტრიენტების დეფიციტის აღქმა ცოტა განსხვავებული გზებით მიმდინარეობს. ორივეს აღვქვამთ, მაგრამ პირველი სწრაფი და ალბათ უფრო მეტად ესეთი ხმამაღლა ყვირილს ძალიან მსგავსება არის მაკრონუტრიენტების დეფიციტი, რომელიც როგორც წესი, ვინაიდან ვახსენეთ, რომ ისინი ენერგიის ძირითადი წყაროა, ენერგიის დეფიციტში აისახება და როცა ენერგია მაკლია, პირველი იმპულსი არის ამასობაში დაღლილობა და ლეთარგია, მაგრამ ამასობაში შიმშილიც. და ეს ძალიან კარგად ნაცნობის შეგრძნება. შესაბამისად, როცა ვსაუბრობთ მაკრონუტრიენტებში ცილაზე, ვსაუბრობთ ნახშირწყლებიდან ბოჭკოზე, რომელსაც კრიტიკულად დიდი როლი უჭირავს ჩემი ჯანმრთელი ორგანიზმის ფუნქციონირებაში და ვსაუბრობთ ცხიმებიდან ძირითადად ჯანსაღცხიმებზე, მცენარეული ცხიმის წყაროებზე, მათი დეფიციტი პირდაპირ აისახება ჩემი შიმშილის გრძნობაზე. ანუ პირველი ყვირილი იქნება ენერგია მაკლია. ან ენერგია მივიღე, მაგრამ ვერ დავნაყდი. ანუ ჩემი მცირედი დეფიციტი ამითი აისახება. აი როცა საქმე მიდგება ხოლმე მიკრონუტრიენტების დეფიციტს, აქ ბევრი მითი შემოდის, იმიტომ რომ და ამასობაში არასწორი კონცეფციები, იმიტომ რომ ეს მათი დეფიციტი ხმამაღლა ყვირილს კი არ გავს, გავს ჩუმ წამოძახილს, რომელსაც ვერ გავიგებთ რომელი მხრიდან მოდის. მაგალითად, კლასიკური მაგალითი იმის, რომ მიკრონუტრიენტების, ანუ ვიტამინების და მინერალების დეფიციტი აისახება რაღაც შეგრძნებებზე, არის რკინის დეფიციტი. მით უმეტეს ორსული ქალებისთვის, როცა უცნაური საკვების მიღება უნდებათ ცარცის ან ყინულის ჟამა. გაჯის მირთმევა. ზუსტად, რკინის დეფიციტი პირველი ნიშანია ამ წერტილში. მაგალითად, მოვარჯიშეებისთვის, ვინც ხშირად ოფლიანობს, ნატრიუმის დეფიციტის, ანუ მარილების დეფიციტის სიმპტომი შეიძლება იყოს მწნილის ან მარილიანი საკვების მიღების მოთხოვნილება. თუმცა ამის მიღმა უნდა ვიცოდეთ, რომ შეცდომაშიც შეიძლება შევიყვანოთ ჩვენ შეგრძნება. მაგალითად, მე თუ შოკოლადე მინდება, არ ნიშნავს, რომ მაგნიუმის დეფიციტი მაქვს აუცილებლად და ამის შევსებას ძლობს ორგანიზმი. ანუ აქ საქმე შემოდის ესეთი ემოციური დამოკიდებულებები ან ემოციური მიმართებები კვებაზე, რომელსაც ვერ გავარჩევთ. აქ დოპამინი ერთვება რა, ანუ სიამოვნებებზე ფუძდება და არა მოთხოვნილებებზე. ზუსტად, აი ხა მე მაგნიუმი მინდა თუ სიამოვნების წყაროს ვეძებ, აქ რთულია შეგრძნებები გავარჩიოთ. და ამასობაში ბევრი მითი შემოდის, იმიტომ რომ ნახე, როცა მე მაგალითად ენერგიის დეფიციტი მაქვს, რკინა მაკლია, B12 ვიტამინი თუ D ვიტამინი შეგრძნებით ვერ მივხვდები, ხო? მსხვერპლად ფრჩხილები და თმები. სიმპტომებით უნდა მივხვდე უფრო, კლინიკური სიმპტომები. იცი რა არის? აი პირველი მოთხოვთ ის, რომ თუ ვიტამინების და მინერალების დეფიციტი სიმპტომებში გამოვლინდა, ეს არის ლეთარგია, დაღლილობა. ესე იგი, ცოტა ხმა დეფიციტში შევედით, დიდი ალბათობით და მეორე
ვერაფერი ვერ აგვაცილებს ზუსტ დიაგნოსტიკის მეთოდებს თავს. მივიდეთ ექიმთან, გავიკეთოთ სიმპტომებიდან გამომდინარე, მოვუყვეთ ადეკვატურად გადავცეთ პროფესიონალს ჩვენი სიმპტომები და შესაბამისი მიკრონუტრიენტების ტესტი ჩავიტაროთ, იმიტომ რომ ესე რჩევით და გამორჩევის პრინციპით რთულია მიკრონუტრიენტების დეფიციტის დადასტურება და მე აღმოფხრა, იმიტომ რომ როცა კონკრეტული სპეციფიკური ნუტრიენტის დეფიციტზე ვსაუბრობ, თანხმრმა დეფიციტზე, აქ უკვე გარეგანი ჩართულობა მედიკამენტების ან საკვები დანამატების სახით საჭირო ხდება. ამიტომ აი ამ იმას ჭხიბაობას შემთავთან მირჩევნია წავიდე და შესაბამისი პროფესიონალის ქვეშ შესაბამისი ანალიზი გავიკეთო. ანუ მაძლევს სიმპტომებს, მაძლევს ნიშნებს, მაგრამ ხშირად ვერ გამოვერკვევი ხოლმე კონკრეტულად რისი დეფიციტის ნიშანია. მე რო არ დამავიწყდეს, აუ ძალიან საინტერესო შესავალი კი არა, ძალიან დიდი ნაწილი იყო უკვე შენს მიერ მოწოდებული. კი, მსუყე მაკრო და მიკრო ელემენტებთან მსუყეობა კარგად ჯდება და წონაში კლების პრობლემატიკა რა, მოდი აქ მივყვეთ რაღაც კითხვებს რომ არ გამომრჩეს. მე თვითონაც მაქვს ეს პრობლემა რა, 1-2 კვირა ჩემი აზრით რაღაცნაირად ჯანსაღად ვიკობები და 2 კილო მოვიმატე. ხო არა და დაკლება მინდა და მე ჩხუბებიან ზოგიერთები და ამიტომ ხშირად წონაში კლებისას მიუხედავთ იმისა რომ ადამიანი ყველანაირად ცდილობს, იცავს რეჟიმს. ისე თუ ასე ფიზიკური აქტივობა არის, კალორიულ დეფიციტშიც არის და ეს გრძელდება დაახლოებით 2-3 კვირა, ანუ დაკვირვებისათვის საკმარისი დროა, შეფასების და ანალიზისთვის 2-3 კვირა წონაში კლებაზე 3 კილო მაინც რომ შემცირება მოხდეს და არ ხდება ეს. მე გამიგია საიდან არ გეტყვი, გამიგია ისე ყურმოყრით, რომ რაღაცის დეფიციტია, ესე იგი ორგანიზმში, როცა წონა დგას სტაბილურად, მიუხედავად ჩემი დიდი ძალისხმევისა. აი რა ხდება მანდ. აქაც მარტივი პასუხით რომ დავიწყოთ, ნამდვილად შესაძლებელია ზოგიერთი მიკრონუტრიენტის ან კომბინაციური დეფიციტი აისახებოდეს ჩემი წონის ცვლილების მიზნის ვერ მიღწევაზე. ეს წონის კლებას ან წონის მატებაზე შეიძლება აისახებოდეს, ხო? რამდენიმე ადამიანია, რომელსაც სურს წონის მატება, ძირითადად კუნთური მასის მატებით და ვერ იმატებს. ორივე მხარეს შეიძლება პრობლემა ვნახოთ. ჩემი პირადი გამოცდილებით კოტე რომ გითხრა, როგორც წესი, ხშირი პრობლემა უფრო მეტად არაჭეშმარიტ დეფიციტში, არამედ არასწორ გეგმაშია, ან არასწორ მოლოდინებში. მოლოდინის ნახით უნდა ვიცოდეთ, რომ წონის კლებისას ადეკვატური სამედიცინოდ უსაფრთხოდ მოწოდებული წონის კლების ტემპი არის სხეულის მასის 1%-ის კლება ერთ კვირაში. ეხლა ცოტა მათემატიკაში რო შევიდეთ, მარტივად ვთქვათ, 100 კილოგრამი ადამიანი ერთ კვირაში 1 კილოგრამს უნდა ikლებდეს დაახლოებით. ეს არის ზედაზღვარი. ესე იგი 25 კილო რომ აქვს დასაკლები 25 კვირა მჭირდება. ცოტა უფრო ხანგრძლივი თავისი წონის კლების პლატოს გათვალისწინებით. ადეკვატური შენარჩუნებადი შედეგების მისაღებად ესეა. ანუ ერთი შეიძლება ჩემი მოლოდინი და რეალობა ცდება ერთმანეთს და პრობლემა ჩემ მოლოდინებშია და რეალობაში. მესმის. და მეორე ნაწილი, იმიტომ რომ ზოგიერთი ვიტამინის ან ნუტრიენტის დეფიციტი მაქვს, ამიტომ მგონია რომ კალორიულ დეფიციტში ვექცევი, მაგრამ ვერ ვექცევი. იმიტომ რომ ჩემი ფიზიოლოგია, ჩემი მადა გადააჭარბებს ხოლმე ჩემ ნებისყოფის განცდას. აი კიდევ ერთხელ ამიხსენი ხარ. ესე იგი, როცა კალორიულ დეფიციტში უნდა ვიყო, კარგი, დავუშვათ მე 2000 კალორია ჩემთვის არის დეფიციტი. და უნდა ვიღებდი 1500. დავუშვათ ანუ 500 კალორიის დეფიციტში ვექცევა და ყოველდღიურად. შეიძლება თუ არ მაქვს საქმეში ადეკვატური მენეჯმენტის მეთოდები, ანუ ზუსტად არ ვიცი განცდა არ მაქვს რამდენ კალორიას ვიღებ, შეიძლება მგონია რომ დეფიციტში ვარ და ამასობაში არ ვარ დეფიციტში. იმიტომ რომ ერთი სუფრის კოვზი მიწის თხილის კარაკი ილუზიაში უფრო ვარ ვიდრე რეალურ დეფიციტში. ხშირად ესე ხდება ხოლმე და მაგრამ თუ საქმე მიდგა რომ ნამდვილად ყველაფერს სწორად ვაკეთებ და წონა არ იძვრის, ანუ სასურველ მიზნას ვერ ვახცევ ვერც ზევით, ვერც ქვევით, შესაძლოა საქმეში იყოს ერთი არ ჰორმონალური დისბალანსი ჩართული და უფრო ფარისებრი ჯირკვლიდან ფარისებრი ჯირკვლიდან გამომდინარე, გლუკოზის მეტაბოლიზმიდან გამომდინარე, შეიძლება სხვა სასქესო ჰორმონებზე იყოს მიბმული ეს ყველაფერი და ვიტამინების და მიკრონუტრიენტების დეფიციტი, რომელიც როგორც მოიხსენება ჰორმონალურ დისბალანსთან მე შეჭიდულია ხოლმე. ანუ შეიძლება ეს იყოს უბრალოდ როცა ვნახავ რომ წონა არ იძვრის ჩემი განცდით ჯერ გადავამოწმო ჩემი მოლოდინები და რეალობა, რამდენად უტოლდება ერთმანეთს, მე დავrწმუნდე რომ ნამდვილად კალორიულ დეფიციტში მივყვები სტაბილურად ყოველდღიურად და მესამე თუ აი ამ ინტერვიუს სწორად ახსენე რომ 2-3 კვირა ვაკვირდები, ხო, იმიტომ რომ 2 დღე შეჩერებული სასწორი წონა არაფერს მეუბნება. თუ 2-3 კვირის შემდგომ ნახე რომ მართლა ყველაფერს ვაკეთებ როგორც მჭირდება და საჭიროა, მაგრამ სასურველ მიზნთან ერთი ნაბიჯითაც კი ახლოს ვერ მივდივარ, აუცილებლად ვიტამინების და ნუტრიენტების დეფიციტზე ვიფიქროთ ან სხვა ჰორმონალურ დისბალანსზე. იმიტომ რომ მეტაბოლური აქტივობა, მეტაბოლური აქტივობის ინდექსი მაქვს ესე იგი დაბალი. ზუსტად როგორც დავიწყეთ, ჩემი საფოხი, ჩემი ზეთი არის ვიტამინები და მინერალები.
მათ გარეშე ენერგიის მიღების პროცესი არის დაქვეითებული ორგანიზმში. შესაბამისად ეს ჩემს მეტაბოლიზმის დონეზეც აისახება, რაც არ უნდა გვეგონოს ეს მეტაბოლიზმი ალბათ დღეს შევშლით მაგას. ბაზალური მეტაბოლიზმის რიტმი შეიძლება შემცირდეს ვიტამინების და ნუტრიენტების დეფიციტით. მაგრამ კიდევ ერთხელ როგორც წესი, საწყის ეტაპზე მაინც ეს ვიტამინების და მინერალების დეფიციტი ისეთ ქცევაში აისახება ხოლმე, რომელი ქცევის გამოც ვეღარ მიდის წონისკლება. ანუ მიკრონუტრიენტების დეფიციტი ისე აისახება ჩემ დანაყრებაზე, ანუ ნაკლებად დანაყრებული ვარ, მე მინდა არ მინდა მეტ კალორიას ვიღებ და ეს მაჩერებს წონისკლებაში და არა მაინდა-მაინც რომელიმე ვიტამინის საწყისი დეფიციტის ნიშანი. რამე არსებობს ესეთი პროტოკოლი ან გზამკვლევი დღეს, ანუ ესეთი გაიდლაინი რო ეძახით ხოლმე, რის მიხედვითაც მე 50 წლის ასაკში უნდა ჩავაბარო ანალიზები და ვნახო ჩემი მიკრო და მაკრო ნუტრიენტების დონე, ვიტამინების არსებობს. მე არაფერზე არ ვაბარებ ანალიზს, ცხოვრობ გემრიელად და თავს ვზნობ კარგად. ასოად ვიქცევი? ესე იგი, პირველი ორგანიზმს მოусმინე ცალსახად სწორი რჩევა, იმიტომ რომ უსმენ და ხშირად შეა გემრიელი საჭმელი მინდა. დილებოდობი ჩემზე მეტად კარგად ჩემ ორგანიზმმა იცის რა უნდა, თუმცა ხა მე როგორც დავიწყეთ, სხვადასხვა იმპულსები არ უნდა აგვეროს ერთმანეთში, ხო? შია და მწყურიას ამბავი არ იყოს. სამწუხაროდ უნიფიცირებული გაიდლაინი როგორც გვექნებოდა მაგალითად სიმსივნეების სკრინინგზე, ასაკის მატებასთან. აი მაგ კითხვა ზუსტად. ხო, მსგავსი უნიფიცირებული გაიდლაინი არ გვაქვს. იმიტომ რომ გააჩნია ასაკის მატებასთან ერთად წინასწარ-განწყობას, გააჩნია სქესს ამოსობაში და ასევე იმ ასაკამდე სანამ მივიდოდი რა კონკრეტული დარღვევები იყო ჩემს ორგანიზმში, ანუ ნელ-ნელა ნუტრიციოლოგიის მიმართულებით მიუხედავად იმისა, რომ ჯერ საწყის ეტაპზე ამტკიცებულობის დაფუძნებული პრაქტიკები, უფრო შორდებით უნიფიცირებულ გაიდლაინებს და პერსონალიზებული ნაწილისგან გადავდივართ. შესაბამისად, ერთი აქამდე რა მიჭირდა ამ კითხვას სვამდა, შესაბამისად, ასაკის მატებასთან ერთად ვიცით, რომ ჩვენი მეტაბოლური პროცესები ნელდება, ბაზალური მეტაბოლური რიტმის დონე ასაკის მატებასთან ერთად 1-2%-ით მცირდება ყოველწლიურად. ამასობაში როგორც წესი მცირდება ჩემი ფიზიკური აქტივობა, ამასობაში როგორც წესი მცირდება კონკრეტული ნუტრიენტების ბიოშეღწევადობა, ათვისება და შემდგომ გამოყენების უნარი. ეს ეხება B12 ვიტამინს, ეს ეხება D ვიტამინს, ეს ეხება კალციუმს და როცა საქმეში შემოდის ხოლმე ასაკის მატება და ეს სამი ნუტრიენტი, ამასობაში საქმეში შემოდის მაკრონუტრიენტებიდან ცილა. ესეთ ტერმინია, რასაც ვეძახით ანაბოლურ რეზისტენტობას. ასაკის მატებასთან ერთად ცილა, რასაც აღიქვამდა ჩემი ორგანიზმი თავისთვის ოპტიმალურ ოდენობად, ადრე ასაკის მატებასთან ერთად უფრო მეტი ჭირდება იგივე იმპულსის მისაღებად. უმრავლესობაზე დასრული ადამიანისთვის მინიმალური ცილის ოდენობა დღის განმავლობაში იქნება დაახლოებით 1.2 გრამი კილოგრამზე 0.8. ანუ ჩემ წონას ვამრავლებ კონკრეტულ კოეფიციენტს და ვღებულობ რამდენი გრამი მჭირდება. აი უკვე ანაბოლურ რეზისტენტობაში ასაკის მატებასთან ერთად ეს რიცხვი იწყება 1.5-1.6 გრამი კილოგრამიდან. უეჭველი ანაბოლურ რეზისტენტობაში ვარ. შეიძლება იყოს ამასობაში, როცა მცირდება ასე თუ ისე ფიზიკური აქტივობა და საქმე შემოდის მით უმეტეს ქალებში, კრიტიკულად მნიშვნელოვანია, რომ ეს ასაკის მატება, ანუ როდიდან იწყება, 50 წელია, როგორც ნახეთ, ქალის ორგანიზმში მენოპაუზის თემა არის. მენოპაუზური სიმპტომების, მენოპაუზური პროცესის დაწყებისთანავე იზრდება ცილის მნიშვნელობა, კალციუმის მნიშვნელობა, ოსტეოპოროზის, ოსტეოპენიის ცილა და კალციუმი ერთად შემცირებისთვის და როგორც ნახეთ, უახლესი კვლევებით ომეგა-3-ის შემოდის საქმეში საკმაოდ აქტიურად ანტიანთებითი პროცესებთან გამკლავებაში, მათ შორის ქალის ორგანიზმში, ანუ ომეგა-3 როგორც ესენციური ცხიმოვანი მჟავა. ანუ ამ დროს ომეგა-3 მნიშვნელოვანი ტიპია. ომეგა-3-ის რაოდენობის გაზრდა. ხო, ანუ საჭიროა მისი ჩართვა ომეგა-3 ძალიან მე ამას წინათ ვკითხულობდი რაღაც ამ მიმართულებებზე და ომეგა-3 დიდი დახილის ნიშნით არის, რომ ეს არის მნიშვნელოვანი დანამატი, რომელიც აუცილებლად უნდა მიიღოს და ქალებზე იყოს მათ შორის საუბარი მენოპაუზური პერიოდის 40 წლის შემდგომ პერიოდში. რა არის ეს ომეგა-3? მოდი გითხარი რა. ომეგა-3-ს ყველა იცნობს ალბათ უფრო თევზის ცხიმთან კავშირში. საინტერესო რომ ომეგა-3 არის ესენციური რას ნიშნავს, ანუ გარედან უნდა მივიღო უცილებლად. ხო, არა პროდუცირებადი. ზუსტად ცხიმოვანი მჟავა, ანუ ცხიმის სახეა. ომეგა-3 სხვა ომეგა გვჭირდება რაციონში, ომეგა-6 მაგალითად ესიც ესენციურია. ანუ მჭირდება ომეგა-6 და ომეგა-3 თევზთან ასოცირდება ორივე? აი ძალიან კარგი კითხვაა. ორივე მათგანს პოულობ როგორც მცენარეულ ისევე ცხოველურ წყაროებში. ოღონდ უფრო ფართოდ პოულობ მცენარეულ წყაროში. მართლა? ვიდრე ცხოველურში. ცხოველურში გამონაკლისი ომეგა-3-ის ჩემთვის ღირებული შემცველობით არიან ზღვის პროდუქტები. მაგიტო გვიყვარს თევზთან, მაგიტო ასოცირდება ომეგა-3. თუმცა შეგვიძლია ვნახოთ, რომ ომეგა-3-ის რეკომენდებული დღიური რაოდენობა უმრავლესობას დასრულისას არის დაახლოებით 1.5 გრამი.
კაცის თუ ქალისთვის სცენარეში რომელშია ომეგა 3? აი ძალიან კაი კითხვა. სცენარეებში თხილეულ თესლეულში, უმეტესად თესლეულში, მაგალითად, სელის თესლის ზეთი, გოგრის თესლი, სელის თესლი, ჩიას თესლი, მათში დიდარია ომეგა 3. მაგალითად, ნახეთ, თუ 1.5 გრამი მჭირდება დღეს განმავლობაში, ერთი სუფრის კოვზი სელის თესლის ზეთი, მადლობს დაახლოებით 8.9 გრამ ომეგა 3. სელის თესლის ზეთი სადილის კერძებში ძალიან გემრიელია. ნახე ხა, მაგრამ შემოდის მანდ. მაშინ როცა ერთი პორცია 84 გრამი ორაგული მომცემდა 2.2 გრამს. ანუ ერთი სუფრის კოვზის სელის ზეთი და 84 გრამი. მაშინ რატომ ჩავაცივდით მაინდა-მაინც ზღვის პროდუქტებს, ხო? ომეგა 3-ში რატო არ მესმის უფრო ხშირად თესლეული და მესმის, იმიტომ რომ როგორც ნახეთ, სცენარეული წყაროდან წამოსული ომეგა 3-ის ფორმა ჩემს ორგანიზმში ნაკლები ბიოშეღწევადობა აქვს და ეფექტურ ფორმად, რომელიც არის DHA და EPA, ნაკლებად გარდაიქმნება. ასე რომ, ეფექტური წყარო ომეგა 3-ის არის ზღვის პროდუქტები ჩემთვის, ორაგული და სხვა. თუმცა მხარდამჭერი თერაპიის ფონზე აუცილებელია მცენარეული ჯანსაღი ცხიმების შართულობა რაციონში. აი ამ სრული კომბინაციით ომეგა 3-ის რა საჭიროებას, რომელიც ყოველდღიურია, ესენციურია, ვიღებ და შემიძლია გადავაჭარ უკიდევაც, რომელიც მხოლოდ ბენეფიტური იქნება, რა თქმა უნდა, ადეკვატურ დოზებში, იმიტომ რომ საწამლოს და წამალს შორის დოზაა განმაპირობებელი. ომეგა 3-ის მიღების ეფექტურობა ჩემი კვებით შემიძლია დავარეგულიროთ. თუმცა ომეგა 3 საკვები დანამატებში ალბათ ყველაზე ხშირად მოხმარებადი საკვები დანამატია სტატისტიკურად მულტივიტამინებთან ერთად, იმიტომ რომ უფრო მეტად პრევენციული სახე აქვს ხოლმე ადამიანებისთვის მის მიღებას, ვიდრე სამკურნალო. ნუ როგორც ზოგადად ნუტრიციოლოგიაც მაგითგან მიექანება, ხო? რას ვაკეთებ პრევენციისთვის და რა დაავადებისკურნალობისთვის. ფრჩხილებზე თეთრი ლაქები, ფრჩხილების მტრევადობა. აი იგივე შუახნის ასაკის მოსახლეობისთვის, ანუ ჩვენ მაინც ვსაუბრობთ ძირითად შემთხვევებში იმ ასაკის ჯგუფობრივ კატეგორიებზე, ვისაც გვეწყება ჯანმრთელობის რაღაცა პრობლემები, გადავდივარ დეფიციტში, მენოპაუზა ქალებში, ტესტოსტერონის დეფიციტი მამაკაცებში, ფარისებრი ჯირკვლის მალფუნქციების განვითარება, ანუ 35-40 წლიდან ზევით, ხო? აი მაგალითად ფრჩხილების მტრევა დამეწყო ლაქები, თმა, რაღაცნაირად გამოშრა. ხო არ არის რაღაცა ისეთი სიმპტომები, რომელიც აი ძალიან საყურადღებოდ მიგაჩნია შენ როგორც სამსფერო სპეციალისტი და ადამიანები ყურადღებას არ ვაქცევთ. ეს სიმპტომები თან გამოხატული საკმაოდ საყურადღებოა. უბრალოდ როგორც წესი ჩემ პრაქტიკაში ამ სიმპტომებს სხვა ბევრი ბუკეტი მოყვება სიმპტომების. მათ შორის ენერგიის ნაკლებობა, მუდმივი ლეთარგია, აი და ქრონიკული. აი ჯერ მეორეს ახსენეთ ორნიკე ესა, ლეთარგია და ენერგიის ნაკლებობა. ეს რაღაცა თითქოს და წამყვანი სიმპტომები, ანუ სულ ძილიანობა, ადვილად დაღლა, გვიან გაღვიძების სურვილი, ადრე დაძინების სურვილი. ძილთან ყველაზე კარგი ინდიკატორი ამ დროს არის თუ მეძინა საკმარისი საათ ნახევარიდან 9 საათამდე დასრული ვარ და მეძინა 8 საათ ნახევარი და სტაბილურად მიუხედავად იმისა რომ მძინავს ეს დრო ვიღვიძებ და ისევ თავს დაღლილად გრძნობ ამასობაში მიმცირდება კოგნიტური შესაძლებლობები, მიმცირდება ეფექტურობა, იმატებს ჩემი აგზნებადობა, ანუ ემოციური სტაბილურობა, ემოციურად ლაბილური ხდები უფრო, ამასობაში იწყება ჩემი წონის არასასურველი ცვლილებები და ამ ყველაფერს ერთად ხედავ ბუკეტში ბევრი ვიტამინი შეიძლება იყოს ეჭვმიტანილი დეფიციტში. შეიძლება იყოს რკინა, შეიძლება იყოს D ვიტამინი. B ჯგუფის ვიტამინები, რომლებიც პირდაპირ ჩართულნი არიან აი ამ ჩვენი ენერგეტიკული ქარხანის გამართულ მუშაობაში, რომელსაც მიტოქონდრიას ვეძახით, რომელიც უდიდესია. შესაბამისად, როცა ეს სიმპტომები ბუკეტად მოდის, ალბათ პირველი კითხვა ხოლმე მაქვს თუ არა მიკრონუტრიენტების დეფიციტი. აღონ ერთი საინტერესო ფაქტია, როცა ჭარბწონიანი ადამიანის კონცეფციაში შეიძლება ვიტამინების დეფიციტი არც იყოს. ანუ როგორ მივედი მაგ კონტრმდგომარეობა. ზუსტად, ანუ თითქოს ალოგიკურია, ხო? მეტი წონა მაქვს, რომელიც ხშირად მაგრამ თოხლაობ ყველაფერი მიყვარს. მაგრამ ვიტამინების და მიკრონუტრიენტების დეფიციტი მაქვს. კაი, D ვიტამინს აუხსნით, კარგი, მზის თემა არის, მაგრამ სხვა როგორ ხდება? ხა, ხდება იმითი, რომ უნდა გავარჩიოთ ორი კონცეფცია საკვებში. როცა წინ მიდევს კონკრეტული საკვები, პირველი კითხვას რასაც ვსვამ არის, ეს საკვები რამდენია მისი კალორიული ღირებულება, იგივე კვებითი ღირებულება, ენერგიას რამდენს მომცემს, კილოჯოულებით რო გავსწავლოთ. ზუსტად და კილოკალორიებით და ამ კალორიების ფონზე როგორია მისი კვებითი ანუ ნუტრიენტული ღირებულება. იდეალურ შემთხვევაში
ჯანსაღი და არაჯანსაღი საკვები ისეთი კონცეფცია, ცოტა გაუგებარი, იმიტომ რომ ჯანსაღყვებას არის აქვს ბევრი ქვაკუთხედი, საიდან შევხედავ, გააჩნია, მე თუ ვებხვი მომზდევს, დიდი ალბათობით შაქარი რომ ჩავიყარო პირში, უფრო დამჭირდება და ჯანსაღი იქნება ჩემს რომ გავასწრო. ვიდრე მწვანილი რო ჩავახო. ვიდრე ბროკოლისენ მიღებულ ენერგიას დაველოდო. ანუ კონტექსტია ეს ჯანსაღი კვება ჩემთვის, მაგრამ როგორც წესი, არაჯანსაღ საკვებს უწლებ ხოლმე, როცა მაქვს პროდუქტი, სადაც მაღალია კალორიული ღირებულება და დაბალი არის კვებითი ღირებულება. აქეთკენ მაგალითად შაქრები მარტივი ნახშირწყლებია ძირითადად რა, წომეულია ძირითადად. ესეთი პროდუქტები როგორც წესი დიდარია მარტივი შაქრით და დამატებული შაქრებით და ამიტომ უკავშირებთ მე დამატებულ შაქრებს წონის მატებას ან ნეგატიურ, ანუ გლუკოზა ენერგიის წყაროა, მაგრამ იმიტომ რომ უმრავლესობა პროდუქტში სადაც ბევრი დამატებული შაქრები გვხვდება, ამასობაში გვხვდება ბევრი კალორია და ნაკლები სხვა კვებითი ღირებულებები, აქ მოდის უკვე დისბალანსი. აი აქეთკენ მიექანებოდა მსოფლიოს კვების ინდუსტრია, ეხლა პირიქით ალბათ ყველაზე მოდურია ცილა საკვებში, ცილოვანი დანამატებით, ცილის შეიკი, ცილა ყავაში, ანუ ზრდით. ცილა ყავაში რომელი ტიპია? კვესხი ძალიან გემრიელია, ცილის დანამატია ყავაში. ნუ ბევრისთვის უსიამოვნოა. მაგაზე მე ვილაპარაკოთ. ალბათ მე. საინტერესო. გაგიწევ რეკომენდაციებს და აი უკვე მეორე მხარეს მივქანებით, რაც მომწონს, ანუ ჩვენი მიზანია უკვე ნაკლებ კალორიაში მეტი კვებითი ღირებულება მივიღოთ. ანუ იმ კითხვაზე პასუხი, რატომ შეიძლება მოხდეს, რომ კონდეს ჭარბიწონა და ვიყო მალნუტრიციის ქვეშ, ანუ არასაკმარის ნაკვები ვიყო. იმიტომ რომ შევისე კალორიები, მაგრამ არასაჭირო ნუტრიენტები. და სხვაგან წავიდა ეს ყველაფერი რა. კონტრაინდიკატიულია მომემატა ენერგიის სამარაგოდ ცხიმოვანი მასა, მაგრამ არ მომემატა საჭირო ნუტრიენტები, რომელიც მჭირდება. ამიტომ ცოტა კონტრაინდიკატიულია, მაგრამ უნდა ვუყუროთ ჭარბწონიანობისას მიკრონუტრიენტების დეფიციტს, რომელიც ხშირად შეჭედულია ხოლმე და პირიქით. შეიძლება გარეგნულსულებს არ უნდა დაველოდო იმისთვის, რომ დავადასტურო ან იჭვი გამიშდეს შინაგანი დეფიციტები. ოკეი, კარგი იყო. ფიზიკური დატვირთვისას შენი რეკომენდაცია, იმიტომ რომ შენი რეკომენდაცია რატო? იმიტომ რომ ხარ პროფი ამ საქმის რა. ეს არის მნიშვნელოვანი რა, გამოცდილება გაქვს, განათლება გაქვს, საერთაშორისო პრაქტიკას ეზიარე და ეს ჩამოიტანე აქ, ხო? გინდა ისე დარქვი, გინდა ასე, იყენებ დასავლურ გამოცდილებებზე დაფუძნებულ. ვარჯიშობ მე სიტყვაზე, დილაობი დავდივარ 8 კილომეტრი. მესმის ხან ბროკოლს მიაწექი, მესმის ხორცი ჭამე, მესმის კვერცხს მიაწექი, მესმის რაღაცა ხვნილი ჩაყარე, კუნთი გაზარდე. აუ, მაგარი აჭრილი ვარ მოკლედ რა. ყველაფერი ვსინჯე, ხან დანამატებით ვიჩარიჩე, ხარ წონაში ვერ ვიკლებ, მოკლედ რაღაცა მე მიჩიე. არ ვიცი, მართლა მე გულახდილად გეუბნები და ნერვები მეშლება რა. მიყვარს თან გურმანი ვარ და რაღაცა მაგრა გამექცა იქ ამბავი. ისევ და ისევ მიბრაზდება ჩემი კოლეგები ამ სფეროში. ხო და რა უნდა ვჭამო რა, მოკლედ როცა ვარჯიშობ. მოკლედ. აი, აქაც ახლა მოგვიწევს ერთი ხორცი, ბროკოლი, რა ვჭამო. პასუხი არის ყველაფერი. მადლობა, კარგი იყო. იმიტომ რომ ნახეთ თან რა ვჭამო არის ძალიან სწორი კითხვა. იმიტომ რომ როგორც წესი ადამიანებს ჯანსაღი კვების გზაზე პირველი რაც მახსენდება არის რა არ ვჭამო. რომელიც არასწორი კონცეფცია. რა ვჭამო არ მევასება. ყველას ვურჩევ. იმიტომ რომ არავის არ მოწონს ეგ გრძნობა. იმიტომ რომ ყველას ჯანსაღი კვება გონია რა რისი ჭამა და რისი მიღება უნდა შევწყვიტო. ეს გრძელვადიან პერსპექტივაში არ გამართლებს, სწორი კითხვა რა უნდა მივიღო. ოღონდ ეხლა მან უნდა ჩაუყვეთ სიღრმეში, იმიტომ რომ ეს თემა როცა მიდგება უკვე სპორტულ ნუტრიციოლოგიას, ცოტა განსხვავებულ კონცეფციებს მოიცავს, იმიტომ რომ ვარჯიშიც შეიძლება იყოს განსხვავებული მიზნებისთვის. მაგალითად, ვარჯიში შეიძლება ვაწარმოოთ ჩემი კარდიოვასკულარული ჯანმრთელობისთვის. კარდიოვარჯიშებს რას ვეძახით, ხო? სიარული, დიდი დისტანციები, 6-8 კილომეტრი ყოველდღე რუტინულად, ყოველდღე. ზუსტად. მეორე მიზანია გავზარდო ვარჯიში კუნთური მასის მატებისთვის, რომელსაც ძალისმიერი ვარჯიში უნდა დაერთოს თან. ეგ მე არ მაქვს. ან შევიდე ისეთ სავარჯიშო რუტინაში, სადაც კონკრეტული სპორტული პერფორმანსის ვემზადები, ან გუფურ ფიტნესს ვიყვები, ან ჩემპიონატისთვის ვემზადები. ეხლა ჩემი მიზანი თუ არის კარდიოვასკულარული ჯანმრთელობა, უნდა ვიცოდეთ, ეხლა კიდევ უფრო სიღრმეში შევდივართ და მოკლედ ეს არის ჩემი დიდი ტკივილი დღესაც, რომ რაც უფრო სიღრმეში მივუყვებით ამ თემებს, კიდევ უფრო ბევრი ფარდა, რომელიც იხდება და მე ვფიქრობ როდემდე. იმიტომ რომ როცა აი ამ კონცეფციებს ვხები და აი ამ ტკივილის გაადვილობასაც ვცდილობთ მე აკადემიაში, იმიტომ რომ ძალიან რთული ესპერო მით უმეტეს როცა ბევრი მითი გესმის. მაგრამ სწორი კონცეფციები ძალიან მომწონს ხოლმე ის როგორ შეუძლია სამედიცინო განათლების მქონე ადამიანს სწორი კონცეფციები დასახოს თავიდანვე, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება სპორტულ მხარეს ცოდნა არ ქონდეს. რა ვჭამო? ვჭამოთ ის, რაც ამ შემთხვევაში იქნება ჩემი ენერგიის წყარო. ანუ ფიზიკური აქტივობის დროს ჩემთვის თავარი წყარო კალორიების, ანუ წონის დასაკლებად ვარჯიშები ნაკლებად ხდება ხოლმე. ფიზიკური აქტივობა კრიტიკულად მნიშვნელოვანია ჯანსაღი ცხოვრების წესში და ამასობაში ადეკვატური კალორიული დეფიციტის შექმნაში, მაგრამ
თუ რაღაც წერტილს გადავაბიჯეთ, მაგალითად, რამდენი უნდა ვივარჯიშო დღეში, რაც მეტი მით უკეთესი, წარმოგიდგენთ კვირაში 7 დღე ვარჯიშობ და პლუს დარბიხარ. მაგრამ სხვას არაფერს აკეთებ და შენი წონა არ იცვლის, არა და დღის განმავლობაში 1000 კალორია დაწვი დაახლოებით. ესეთი მეტაბოლური ადაპტაცია, ორგანიზმის ქცევითი ადაპტაცია უფრო მეტად, როდესაც იმიტომ რომ შენ დღისით დილით, როცა ვეფხვი გამოგაკიდა და 10 კილომეტრი ირმინე, მთელი დღის განმავლობაში მიდრეკილი ხარ, ნაკლებად გასცე ენერგია სხვა საქმეებში. ანუ უფრო მეტად ხარ მიდრეკილი სავარძელში იჯდა, უფრო მეტად ხარ მიდრეკილი წყლის და პულტის მოწოდება სხვა სთხოვო. სპონტანური აქტივობები ეცემა რაღაც წერტილის მერე, ანუ სადღაც აღარ მიშვებს ჩემი ორგანიზმი. იმიტომ რომ დილას ვხარჯე ზედმეტად. იმიტომ ზედმეტად დიდი სტრესი მივაწოდე იმ დღისთვის ჩემს ორგანიზმს. შესაბამისად, როცა საქმე შემოდის ფიზიკური აქტივობა, პირველი კითხვა რა ენერგიის წყარო მომარაგებს ენერგიით. როცა საქმე მიდგება ხოლმე კარდიო ვარჯიშებზე, თუ ეს ვარჯიში არის სიარული, ანუ დაბალი ინტენსივობის, მაგრამ ხანგრძლივი, საქმე შემოდის კონცეფცია, რომ ამ დროს ჩემი ორგანიზმი უფრო მეტად გადაერთვება ცხიმოვანი მჟავების, ცხიმის ენერგიად გამოყენებას. ანუ ნებისმიერ მოცემულ მომენტში შენი ორგანიზმი კალორიებს წავს, ხო იგია, ძილის დროსაც წავს. ეს ჩვენი ბაზალური მეტაბოლური რიტმია. უბრალოდ ნებისმიერ მოცემულ მომენტში განსხვავებული თანაფარდობაა. რამდენი პროცენტით იწובה ნახშირწყლები ენერგიისთვის და რამდენი პროცენტით ცხიმები. როგორც ეს ყოველთვის ნახშირწყლები აჭარბებს ხოლმე. აი, გამწუხაროთ. ცხიმები პირველ ეგრე იწებოდეს, კაი იქნებოდა. ესე ვართ მოწყობილი, რას ვიზამთ ენერგიის დამარაგება, კარგად შეგვიძლია, ალბათ ამიტომაც ვართ გაბატონებული ცხოველები დედამიწაზე. სამარაგო ენერგია გვაქვს საკმაოდ მაღალი ეფექტურობის. ეხლა, როცა საქმე შემოდის ფიზიკური აქტივობა, რომელიც არის დაბალი ინტენსივობის ხანგრძლივი 90 წუთი, არ ვიცი, დავდივარ, დავძუნძულებ, უკვე საქმე შემოდის ის ფაქტი, რომ ნახშირწყლების პროცენტობა ეცემა წილი ენერგიის წარმოების და ცხიმების იწევს მაღლა. შესაბამისად, როცა საქმეში მიდგება ხოლმე ესეთი დაბალი ინტენსივობის ხანგრძლივი ფიზიკური აქტივობა, ჩემი მიზანი არ არის ვარჯიშამდე 1 საათით ადრე შოკოლადის წყაროს მიღება, იმიტომ რომ ენერგიის წყარო შემოდის უფრო სტაბილური წყარო სამარაგო ნაწილში, ამიტომ დეპო შემოდის ენერგიის წყარო. შესაბამისად, ალბათ ისეთი საუზმე თუ ამ ყველაფერს დილით აკეთებ, რომელიც იქნებოდა ასე თუ ის დაბალანსებული, აი, შოკოლადი კი არა, ბროკოლით იქნებოდა მდიდარი ბოსტნეულით, იქნებოდა მდიდარი ჯანსაღი ცხიმებით ან ზღვის პროდუქტით. ეხლა მაინდა-მაინც არ ვძახი საუზმეზე თევზით დაიწყე. შეიძლება თხილეულ თესლეული შემოვიდეს საქმეში, შეიძლება რძის პროდუქტი შემოვიდეს საქმეში, რომელიც დამეხმარება ამ ფიზიკურ აქტივობაში ენერგია მივაწოდო, ის ენერგია, რომელიც უპირატესი წყაროა ამ დროს და ამასობაში დამეხმარება ეს ფიზიკური აქტივობა უფრო ხანგრძლივად ვაწარმოო. იმიტომ რომ თავარი თამაში, სადაც ვაგებთ, არის ის, რომ ისეთ ქცევას ვიწყებ, რომელი ქცევაც არ არის შენარჩუნებადი. ანუ ვიწყებ სპონტანური კომპულსიურია და ის არაფერი არ არის. ვიწყებ ხოლიდან კვირაში 7 ჯერ ვარჯიშს, ამასობაში ვექცევი არაადეკვატურ 800 კალორიის მიღებაში და ამას ვაკეთებ მხოლოდ 1 კვირა, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში შენ უკვე ეფექტი აქვს. იოიოს პრინციპი, რებაუნდ ეფექტი, ანუ უკან დაბრუნება და როგორც წესი სტატისტიკურად 80% მოდიეტეების უბრუნდება საწყის ზონას და მათი დიდი პროცენტი აჭარბებს კიდევაც საწყის ზონას. აქ საქმე შემოდის ერთი ძალიან ძლიერი მეტაბოლური ადაპტაცია. ალბათ გაგიკვირდება, იმიტომ რომ ეს გონება ამიხადა ამ ყოველთვის სკოლები რო წავიკითხე. 1 კილოგრამის კლებისას ფიქრობ რომ ადამიანის კალორია პლუს მინუს ინდივიდუალურია, იზრდება დაახლოებით 100 კალორიით მადა. ანუ ყოველი 1 კილოგრამის კლებისას მინდება 100 კალორიით მეტის მიღება. იმიტომ რომ სად არის ჩემი დამარაგებული ცხიმები, რომელსაც 10 წელია მაწვდე. უნდა შევავსო. უნდა შევავსო. ამიტომ ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ, რომ შემდგომი ნაბიჯი, რომელსაც ჯანსაღი კვების გზაზე დავსახავთ, მათ შორის ვარჯიშის ან კალორიული დეფიციტის, იყოს ის დეფიციტი, რომელსაც შევინარჩუნებ ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში. ჭეშმარიტი, რომელსაც შევძლებ რა. უნდა იყოს არ არის აუცილებელი რომ არ იყოს, ანუ მარტივ მიზანზე არ მაქვს საუბარი. სხვა შორის კოუჩინგის პრაქტიკებში ვიცით რომ მიზანი რაც უფრო რთულია, მაგრამ დაყოფილი მარტივ პატარ-პატარა ნაბიჯებად, მით უფრო დიდი შანსია რომ მივაღწიო მიზანს. იყოს რთული მიზანი, მაგრამ იყოს მიღწევადი. და დროში ლოგიკური, ხო? დროში გაწერილი და არა სწრაფი. ვა, საინტერესო იყო, კარგი რაღაცები დამჭა, ეხლა მე დამჭა, მაყურებელსაც დარჩება. ხო, სხვაში ეს ჩვენი დღევანდელი შენთან საუბარი ემსახურება მათ სწორედ ვისაც ეს გამოცდილება გარკვეულწილად აქვს და რაღაცა ფორმულები თავში უკვე არსებობს და შეიძლება სუმცირე კორექციამაც მისცეს სწორი გზის არჩევის საშუალება. ნუ ეხლა კიდე შენთან მოვლენ და კიდე მოგაკითხავენ და კითხავენ, ეს კიდე ცალკე ბენეფიტია, მაგრამ ამ ეტაპზე ეს ამას შევეხები სულად ორი სიტყვით, იმიტომ რომ ეს წონის არაერთი მატების და კლების გამოცდილება თავად მაქვს და ამ სფეროში ჩემი პირადი პრობლემის გამო მოვედი. ამიტომ ადამიანები ვინც ახლა მისმენენ და არაერთი იმედგაცრუებული გამოცდილება აქვთ ამ მიმართულებით, იცოდეთ რომ საქმე იმაშია რომ
სამწუხაროდ რაღაც აი ეს გასაღებები გვაკლია, მაგრამ გასაღებები არსებობს და იმედგაცრუების მიზეზი ადამიანს, რომელმაც იცის რომ ჯანმრთელია, ანუ არ ჭირდება პროცესში სამედიცინო ჩართულობა თუ მჭირდება, რა თქმა უნდა, პროფესიონალის ქვეშ უნდა მოხდეს ყველაფერი. იცოდეთ რომ იმედგაცრუების მიზეზი როგორც წესი არის ხოლმე აი ამ გასაღებების არ ქონა და კიდევ ერთხელ მადლობა შენ თემების საუბრისთვის, იმიტომ რომ სწორი მიმართულება და ფილტრია ალბათ მთავარი ამ მიმართულებით და დანარჩენი უკვე სწორი გასაღებებით ხელში კიდევ ერთხელ შენი ორგანიზმი იმაზე ჭკვიანია ვიდრე გონია და სწორი საწვავის და სწორი ზეთის შევსებით სასწაულებს მოახდენს. ვაუ დამაიმედე, თორე დღეს დილას მაგარი იმედგაცრუება მქონდა. მესმის 107 კილო რო დაწერა და მე მეგონა 104-ს დაწერდა. ძალიან ცუდ ხასიათზე ვიყავ 1.5 საათი. მე დავავიწყდა. კარგი, მარილს რაც შეეხება, მითებია ბევრი რა, მტორნიკე მარილთან დაკავშირებით. ერთნი ამბობენ, რომ მარილი თეთრი სიკვდილია შაქარივითო. შაქარზე იძახიან ეგეთ. მეორენი ამბობენ, რომ მარილში არსებული ეს ნატრიუმი და კალიუმი და ეს ნატრიუმის ქლორიდი უბრალოდ არის საჭირო ორგანიზმისთვის და არის კიდე ესეთი ამბებიც წამიკითხავს, რომ აი იმ ქვეყნებში და იმ სოციუმში, სადაც მარილიან საკვებს მოიყვანენ, უფრო long life ხანგრძლივად ცხოვრობენო. რა, აი როგორ დავაბალანსო მარილი? გემოვნებით მიყვე ამას? კარგი კითხვაა ძალიან. იმიტომ რომ მარილების და მინერალების და ელექტროლიტების თემა ამ ბოლო პერიოდში უფრო აფეთქდა მათ შორის საქართველოში, ოღონდ კონტექსტს გააჩნია და დოზას. დავიწყოთ იმით, რომ მარილი, ნატრიუმი, რომელსაც ვუძახით, და სხვა მინერალები და ელექტროლიტები ჩემი ორგანიზმისთვის აუცილებელია, ესენციურები არიან. B-ვიტამინზე რო საუბრობ, მინერალმა რა დამიშავეს. უნდა ვიცოდეთ, რომ ნატრიუმი არის უჯრედგარეს სივრცის მთავარი ერთ-ერთი კომპონენტი და უჯრედში გვაქვს კალიუმი და ეს სწორი კონცენტრაცია განაპირობებს, ეხლა მე და ჩვენ რომ კომუნიკაცია გვაქვს, უჯრედში და იმპულსის გადაცემას. შესაბამისად, ნატრიუმის არ მიღება არ არის ჩემი მიზანი, ანუ ნატრიუმის ამოღება, მარილების ამოღება წონის კლების დამაჩქარებელი არ არის. ეს ალკეთება კიდე და არანაირ კავშირში არის. ერთ-ერთი ასაკეთებს სითხეს არაკავებს და დაკლებულ სასწორებლად შეშვებული. რომელმაც შეიძლება გამახაროს, მაგრამ ეგ წონის კლებას არ ნიშნავს. პირიქით, მარილის შართულობა გემოვნებით კრიტიკულად მნიშვნელოვანი ხდება ამ ჩვენი გრძელვადიანი თამაშის გზაზე, რომ საკვები კი არ შევიზიზღო პირიქით, შევიყვარო, რომ პიკანტურობა არ დაუკარგო. აუცილებლად. მაგრამ საქმეში როცა შემოდის ახლა ჭარბი მიღება და მომატებული მიღების საჭიროება. ცალსახად ვიცით რომ ათლეტები, რომლებიც დღის განმავლობაში უფლის დიდი დანახარჯით გამოირჩევიან, იმაზე მეტ ნატრიუმს და სხვა მინერალებს საჭიროებენ, ვიდრე არამოვარჯიშე ადამიანები იქნებოდა. სხვა შემთხვევაში ვიცით რომ გვაქვს ნატრიუმის მიღების რეკომენდაციები, მაგალითად მარილი უმრავლესობას დასრული ადამიანისთვის არის 5 გრამი დღის განმავლობაში ის ზედაზღვარი, რომელსაც არ უნდა გავცდეთ. ეს არის 5 გრამი ერთი ჩაის კოვზია. დაახლოებით. როცა საქმე შემოდის ქრონიკული დაავადებები, გულსახუთა სისტემის უფრო მეტად, ეს ნახევრდება. ეს ჩემი ოდენობა. არტერიული ჰიპერტენზია, მათ შორის ათეროსკლეროზული ფოლაკები. ანუ იმის თქმა მინდა რომ ნატრიუმი გვჭირდება, მარილის ესეთი უარყოფით კონტექსტში მოხსენიება ყოველთვის არ ღირსევა როგორც ჩაქრის, რომელიც ენერგიის მთავარი წყაროა გლუკოზა, თუმცა კონტექსტს გააჩნია ჩვენი ქვეყნის მოსახლეობისთვის სტატისტიკურად გულსის დახუთა სისტემის დაავადებები არის ერთ-ერთი მთავარი წამყვანი პრობლემა, მათ შორის წონის მატებასთან ერთად. ვიცოდეთ რომ ჩვენს ქვეყანაში ნატრიუმის ჭარბი მოხმარება ნამდვილად ერთ-ერთი პრობლემაა და ყურადღებით ვიყოთ და ვიცოდეთ რომ მარილის მოხმარება, როგორც წესი, როგორც ჩვენ თქვის, პიკანტური დაგემოვნება, აქედან არ მოდის ნატრიუმის და მარილების გადაჭარბებული მოხმარება. მოდის იმ საკვებებიდან, სადაც არ ველი რომ მარილები იქნება, მაგრამ ხვდება, რომელიც არის ხოლმე სწორედ ის ულტრაპროცესირებული თვალსაზრისით საქართველოს კარგად ჯდება მაგაში რა. ჩვენი კვებითი თვალსაზრისით. ჩვენი ტრადიციული კერძები მიუხედავად იმისა, რომ ნამდვილად მაღალკალორიულია, ნუტრიენტებით ცალსახად ავსია. ამიტომ აი კითხვა უნდა დავსვას, სად ხედავ იმ მარილის წყაროებს, რომელსაც არ უნდა ვხედავდე, მაგრამ ხვდები და ეს იმ პროცესირებულ საკვებში, სადაც მეტი კალორიული ღირებულობა, ნაკლები კვებითი ღირებულობა შემოდის, უფრო ხშირია, მაგრამ რა თქმა უნდა შეიძლება ვნახო ადამიანი, რომელიც ზომაზე მეტ მარილს უშვება ყოველ კვების ყოველდღე. ჩვევაში აქვს. როგორც წესი ზომიერად მოხმარებული მარილი არ ხდება პრობლემა, მაგრამ ჩვენი ქვეყნის სტატისტიკა და ნუტრიენტული სამწუხაროდ ბაზა არ გვაქვს რომ ვახსენოთ რა არის ნუტრიენტული მთავარი პრობლემები, მაგრამ კვების სტილიდან და კერძებიდან გამომდინარე ორი მთავარი პრობლემა შემოდის საქმეში. ნატრიუმის ჭარბი მოხმარება და ნაჯერი ანუ ცხოველური ცხიმების გადაჭარბება. არც ერთი არ გვჭირდება რომ ამოვიღოთ, მაგრამ გვაქვს ადეკვატური ზღვარი, რომლის
რომელიც უნდა დავუწყოთ. საჭიროა. გონი ძალიან საინტერესო ეპიზოდი გამოგდის და აქვე წარვადგენ პოდკასტის სპონსორს. ჩვენი სპონსორია აჰავა, მკვდარი ზღვის უნიკალური მინერალებით გაჯერებული კანის მოვლის საშუალებები ისრაელიდან. აჰავა გვთავაზობს სახის, სხეულისა და თმის მოვლის საშუალებებს ქალბატონებისა და მამაკაცებისათვის. აჰავას თითოეული პროდუქტი გაჯერებულია 20-ზე მეტი უნიკალური მინერალით, რაც უზრუნველყოფს კანისა და თმის განსაკუთრებულ მოვლასა და სიჯანსაღეს. ეს ბრენდი მოწონებული და რეკომენდებულია დერმატოლოგების მიერ. ახლა კი განვაგრძოთ ჩვენი პოდკასტი. მოდი მივყვეთ პარემ თემებს და კარგად მივდივართ. მადლობა შენ. ვიტამინები A, B ჯგუფი, C ვიტამინი, D ვიტამინი, E ვიტამინი, K ვიტამინი, PP ვიტამინი და რაღაცები რა მოკლედ ბევრია ძალიან. რომელი ვიტამინია ყველაზე კრიტიკულად მნიშვნელოვანი თანამედროვე ცხოვრების წესიდან გამომდინარე? 21 საუკუნე სიგიჟე ტემპები, უდიდესი ემოციური დატვირთულობა, სტრესები, უძილობა, ტემპერატურული კლიმატ ჩეინჯი, ხო, ეკოლოგიური ჩეინჯი, ბევრი სტრესი დაეცა რა ჩვენს ორგანიზმს რა. რა არის ის მთავარი, რომელსაც განსაკუთრებით უნდა ვეფეროთ რა? არის ეგეთი 1-2 მაინც რა. მოდი, ალბათ ვიტყოდი რომ უფრო ინდივიდუალურია, მაგრამ და გეოგრაფიულ კონტექსტია დამოკიდებული. მაგრამ გავუყვეთ მოდი სტატისტიკურად ყველაზე დეფიციტური ნუტრიენტები, მიკრონუტრიენტები, ანუ ვიტამინებს შორის და მინერალებს შორის რომელი გვხვდება. D ვიტამინი, რომელიც უკვე საიდუმლო აღარ არის არავისთვის, რომელიც ასევე COVID-მა გამოუვლინა, რომ თურმე უმრავლესობა ადამიანი D ვიტამინ დეფიციტურია. მაგნიუმი, რომელზეც ფიქრობენ, რომ მეორე ყველაზე დეფიციტური მიკრონუტრიენტია, რომელსაც არ ვიკვლევთ და არ ვიცით. რატო? რატო არ ვიკვლევთ? ვერ ვიკვლევთ? არა, ვიკვლევთ, უბრალოდ HV არ გვიშნება, რომ შეიძლება მაგნიუმზე დეფიციტური ვიყო. ნერვული სისტემისთვის მნიშვნელოვანი ძალიან. მათ შორის შემდგომ უკვე შემოდის B ჯგუფის ვიტამინების დეფიციტი, რკინის დეფიციტი, კალციუმის დეფიციტი, რომელიც ასევე ასაკთან შეჭიდულია, სქესთან შეჭიდულია. ამიტომ უფრო მეტად კონტექსტია დამოკიდებული, ანუ გეოგრაფიულ ლოკაციაზე, ასაკზე და სქესზე. მაგრამ ალბათ ამ ხუთს გამოვარჩევდით ყველაზე მეტად. ესე იგი, D ვიტამინი, მაგნიუმი, B ჯგუფის ვიტამინები, რკინა და კალციუმი. კალციუმი ქალებში განსაკუთრებით საყურადღებოა. განსაკუთრებით მათ შორის ასაკის მატებასთან ერთად. კარგი, ვიტამინი K რატომ არის ის ნაკლებად განხილვადი და ამავდროულად ძალიან მნიშვნელოვანი? K ვიტამინი ყოველთვის მნიშვნელოვანი იყო, უბრალოდ მხოლოდ ერთი ფუნქციაზე ვამახვილებდით ყურადღებას აქამდე, რომელიც იყო K ვიტამინის ჩართულობა სისხლის შეადების პროცესში. თუმცა K ვიტამინის ბოლოდროინდელი მიგნებებით, თურმე K ვიტამინი კრიტიკულად მნიშვნელოვანია კალციუმის გამართულ მეტაბოლიზმში. ანუ წარმოიდგინეთ D ვიტამინი თუ არის ტრანსპორტერი კალციუმის, K ვიტამინი კარებს უღებს, რომ ეს ყველაფერი მოხდეს ძვალში. იმიტომ რომ K ვიტამინი ამას აკეთებს, ასევე ამცირებს სისხლძარღვების კალციფიკაციის რისკს და შესაბამისად გულსაუხთა სისტემის ჯანმრთელობის დამცველი ეფექტიც ჰქონია. ასევე აკავშირებენ K ვიტამინის და სისხლჩაქცევების ან თვალის ქვეშ არსებული ესეთი ჩაშავებების ან ტოპიკალურად კრემის კარგი შედეგებს, თუმცა ეს ალბათ უფრო მეტად ესეთი ლოკალური გამოყენების არის, მაგრამ K ვიტამინს გამოვაშვებთ ერთი კრიტიკულად მნიშვნელოვანი ვიტამინია სისხლის შეადების ფაქტორებში და იმ ბევრი ფაქტორთაგან მათი გააქტივების პროცესში, რომ სისხლი შეადდეს, რომელიც სასოცხლო ფუნქციაა, მოგახსენება ამასობაში თურმე კალციუმის მეტაბოლიზმში და ჩემი საყრდნამოძრავებელი სისტემის ჯანმრთელობაში და სისხლძარღვების დაცვაში, რომ მოშენე ტიპი ყოფილა. საკმაოდ მნიშვნელოვანია. უბრალოდ ამასობაში K ვიტამინის წარმოება შეუძლია ჩემს ორგანიზმს. ჩემს ორგანიზმს რა, იმ ბაქტერიებს, რომლებიც ჩემთან ერთად ცხოვრობენ, მიკრობიომს, რასაც ვეძახე. ამიტომ არის მნიშვნელოვანი. რა ჭირდება მაგ ბაქტერიას იმისთვის, რომ K ვიტამინი აწარმოოს? პრებიოტიკები, ანუ მათი საკვები, რომელიც არის წყალში ხსნადი ბოჭკო, ანუ ბოსტნეული, თელმორსულოვანი ბურღულეული, ხილი და ასევე ჭირდებათ ფრუქტო და ან გალაქტო ოლიგოსაქარიდები, რომელიც მაგალითად პარკოსნებში ლობიოს მაგვარი და პარკოსნებში ლობიოს ბარდა საკმაოდ დიდარია. ამიტომ გვჭირდება ესეთი მათი გამოყვებაც. რამდენად თვლის შენ როგორც ამდარგი სპეციალისტი, რომ სეზონურად მაგალითად მე მაქვს ეგეთი ჩვევა რა, ვიტამინების მიღება. ანუ მე ისიც გამიგია, რომ ვიტამინი იმდენად რთული სასინთეზო სტრუქტურა წარმოებაში, მედიკამენტურ წარმოებაში, რომ კაცმა არ იცის მე რომ იმას ვსვამ, რამდენად ის რეალურად ჩემ ვიტამინის დეფიციტს ავსებს. მეორეა, თქვათ, ინტრამუსკულარული ინექციები და გადასხმა ხსნარების, ხო, იქ სადაც უფრო ასე ვთქვათ, ინტერვენცია მასშტაბურია. აი, როცა მე ვსვამ, არის შუშხუნები, თქვათ, იქ საშეტები, ფხვნილები, ტაბლეტები. აი, მტკიცებით მედიცინაში ეს დამტკიცდა, რომ ტაბლეტები სმა მე სეზონურად მომცემს რამე შეფსებას? ხო. D ვიტამინზე ვიცი, ინიშნება წვეთებია რაღაც, მაგრამ აი სხვა კომპლექსები როა ეს.
ანუ სხვა თუ არა ვიტამინები, მაგას გეკითხები. მოდი აბა გავუყვეთ და ბოლოს დასკვნამდე ალბათ მივიდეთ ერთად, იმიტომ რომ ერთი ფაქტორი რაც ვიცით არის ის, რომ ცალსახად პერორალურად მიღებული საკვები დანამატები, ანუ ვიტამინები, რასაც ტაბლეტირებულადან, ფხვნილის სახით ან შუშხუნავების სახით წყალთან ერთად ვიღებ, მათი ეფექტურობა ჩამორჩება საკვების ბუნებრივ წყაროს, ამის რამდენიმე საინტერესო მიზეზია, ეს ერთი, მაგრამ რამდენად ჩამორჩება და ამასობაში ბრენდებს შორის რა განსხვავება, დიდი ალბათობით კაცმა არ იცის. შესაბამისად, მაშინ როცა საქმე მიდგება მულტივიტამინებს, მათი ეფექტურობა და საჭიროება ჯერ კიდევ კითხვის ნიშნის ქვეშ არის. სეზონურად ცალსახად იმ ვიტამინებს დავუპრიორიტეტებდი, რომელიც სეზონურად ნაკლებია, მათ შორის D ვიტამინი, იმიტომ რომ ჩემი ქცევა იცვლება. ნახე, D ვიტამინი შეიძლება ზაფხულშიც მაკლდეს, თუ მთელი დღე ოთახში ვარ, ხო, იმიტომ ვიცით, რომ D ვიტამინის წარმოება ხდება კანის უშუალოდ კონტაქტზე. და თან სეზონური კონტაქტი. ზამთარში იყავი მზეზე, მაგრამ კუთხე სხვა არის და ნაკლებად გამომუშავდება. სხვადასხვა მანდაც უფრო მეტად სიმშვიდე შემოდის, იმიტომ რომ მაინც უკავშირებენ გამომუშავების ეფექტურობა მაინც რჩება, მთავარია მზესთან. ნახე, მაგრამ რა არის პრობლემა? მთავარი პრობლემა არის ის, რომ შიშველკანთან ხდება კონტაქტი და მარტო ღაწვები რამდენ D ვიტამინს კი აწარმოებს. ფართი ზედაპირი. ზუსტად, ფართი ზედაპირია მნიშვნელოვანი. ამიტომ სეზონურად D ვიტამინს აუცილებლად დავუპრიორიტეტებდი, თუმცა ჯერ დეფიციტს განსაზღვრავდი, იმიტომ რომ როცა ესეთი წერტილოვნად ხდება ვიტამინის ან ნუტრიენტის ამორჩევა და დიდი დოზებით მიღება, მჭირდება დეფიციტი განსაზღვრო, რომ შესაბამისად პროფესიონალმა დოზა მირჩიოს. მულტივიტამინების საჭიროება სიმართლე გითხრა, ბევრი ადამიანის არ მირჩევია. იშვიათი გამონაკლისი gara, სადაც ვიცი, რომ კვება აქვს შეზღუდული. ნახე, როგორ ლოგიკა მიდის, როგორია ჩემი კვების სტილი? წავე დეფიციტებს თუ ატყობ შენ კვებიც, იქ ახმარ ვარაუდობ, რომ შეიძლება გამომწეს. მაგალითად, როგორია ჩემი კვების სტილი? რა კვები ჯგუფს არ ვიღებ და რატომ არ ვიღებ? რას ნუტრიენტებია მასში, რომელიც შეიძლება დამაკლდეს. მაგალითად, ექსკლუზიურად მცენარეული კვების სტილის მიყოლისას, ვიცი რომ რკინა, B12 ვიტამინი, კალციუმი, ზოგადად ცილა, ჯამური და ქოლინი, ესეც საინტერესო მიკრონუტრიენტი შეიძლება დამაკლდეს. ამიტომ პრევენციულად ვცდილობ რაღაც გზებით მივიღო სხვა წყაროებიდან, ან ანალიზები გავიკეთო რეგულარულად, რომ დეფიციტი, ღრმა დეფიციტას კი არ აღმოვაჩინო. მივხვდი, ხო, დაბალანსებულად მივყვებოდი. დაბალანსებულად მივყვებოდი, ანუ რას ვჭამ, რას არ ვჭამ, უბრალოდ მე კითხვა შემოდის, რატომ არ ვჭამ, ანუ იქნებ მგონია რომ წონას დამაკლებინებს მცენარეული კვება მართლა აკეთებს ამ შედეგს. უბრალოდ განსხვავებული მიზნიდან, ანუ როგორც მოლუდინზე და რეალობაზე ვახსენეთ აცდენა, სხვა მიზნის გამო მაგალითად კეტო დიეტა მაინც არ დავიწყო თუ არ ვიცი რას აკეთებს. და მე კითხვა, საიდან შემიძლია ამ ნუტრიენტების მიღება და თუ ვერ ვიღებ, რა გზებით, ხო. თუ ვერ ვიღებ, როგორია თუ დარჩა მხოლოდ საკვები დანამატი, რომელიც საკვები დანამატის ქვია საკვები დანამატი, რომელიც არ ანაცვლებს ჯანსაღყვებას. მე მივდივარ უკვე და დეფიციტი გამოვლინდა პროფესიონალთან რომ განსაზღვრო დეფიციტი. და ეს საკვები დანამატებებზე მინდა ბოლოსკენ უნდა გავიდეთ, ახლა დრო ისეთია რომ მაყურებელი არ დავღალოთ და ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესოა, მე შემინდა გელაპარაკო და გელაპარაკობა. მე კადრს მიღმა კითხავ რამოდენიმე კითხვას დაგისვა, მაგრამ ეს დანამატები 1000-ნაირია. მილიონი ბრენდის დანამატი დევს აფთიაქო ქსელშიც ისედაც ზოგ ჩამოაქვს, ზოგი ამაზონით ყიდულობს. რამდენად რეალურია ამ დანამატებით რაღაცების შევსება? თუ ეს ყველაფერი უნდა გადაწყვიტოს მაგათაც თორნიკეს კოლეგებმა. აი რამდენად მე ჩემი უიმე რა კარგია, იმას წავიკითხავ ანოტაციას, იქ წავიკითხავ ფორუმებს და აი ხამას დავლებ და მე შევივსებ იქ სელენის მარაგს, იქ შევივსებ მაგნიუმის მარაგს და ყველაფერი კარგად არის. ძართულია კოტემანდ ერთი პასუხის მოცემა და ვიცი მესმის ფაქტია ვიცი რომ იცი და მაგიტომაც არის გაურკვევლობა მე ადამიანებში რომ რა დავლიო რამე ანუ რისკი ცალსახად გვაქვს ვიტამინების ზედოზირების ან მინერალების ზედოზირების ანუ ფუჭად ფულის ყრის და არაფერის მიღების ზუსტად ამიტომ ანუ საკვებ დანამატებში შევდივართ ვიტამინები და მინერალები კიდე მარტო ერთი უჯრაა იქ შემოდის მე ცილი საკვები დანამატები პერფორმანსის გამოუჯობესებელი ცხიმის მწველი დანამატები კიდე ალბათ ცალკე საპოდკასტე თემა რომელზეც შეგვიძლია ვისაუბროთ როცა ვიტამინებზე და მინერალებზე მიდგება საქმე ჩემი პირადი რჩევა იმდენი რამე შეგვიძლია მოვიძიოთ მაგნიუმზე რომელსაც თურმე 12 განსხვავებული ფორმა აქვს E ვიტამინზე რომელსაც 9 განსხვავებული ფორმა აქვს C ვიტამინზე D ვიტამინზე და მათ ფუნქციებზე შეიძლება ძალიან კარგად ჟღერდეს მათი ჩართულობა იმიტომ რომ საერთო ფუნქციებს მაგალითად მაგნიუმის დანამატმა შეიძლება ან საკვების მიერმა შევსებამ ღამის ძილი გამიუმჯობესოს, ნერვული მდგრადობა გამოიმჯობესოს, შერჩეული. შესაბამისად, დეფიციტის დროს ვარკვევ დეფიციტის რამდენი ღრმა არის დეფიციტი და
შესაბამისი ექიმის ჩართულობის პროცესში ვაწარმოებ ამას, იმიტომ რომ ნახე, ზოგიერთი ნუტრიენტია, რომელიც გარეგანი მიღება თითქმის შედეგს არ მაძლევს, შეიძლება მაგალითად C ვიტამინი, რომლის არასწორი ფორმა იყოს, ან მაგნიუმის ფორმა, რომელიც არ შეიწოვება ჩემს საშუალო სისტემაში, მაგნიუმის ოქსიდი მივიღო, მეგონოს რომ ყველაფერი კარგია, მაგრამ ეფექტი არ მომწეს და სამწუხაროდ შეიძლება ისეთ მცენარეულ დანამატზე მიდიქე საქმე, როგორც უმარტივესი, მაგრამ ძლიერი, მაგალითად კურკუმინი, რომელიც ვიცით რომ ძალიან ბევრ მედიკამენტთან, რომელიც არის წნევის მარეგულირებელი, რომელიც არის გლუკოზის მარეგულირებელი, ზოგთან მეგობრობს ან აძლიერებს ეფექტს, ზოგს პირიქით ეფექტს უგდებს. ამიტომ ანუ თუ რაიმე ქრონიკული დაავადება არის, ნებისმიერი დანამატისთან მით უმეტეს ესეთი დარტყმითი დიდი დოზები ჩართულობის წინ გვამოწმებ ექიმთან აუცილებლად და სხვა შემთხვევაში იცოდეთ რომ ერთი ინფორმაცია მინდა წაიღოს დღევანდელმა ჩემმა სცენელმა რომ მანამ სანამ ჩემი კვება არის მრავალფეროვანი რომ განახო გრაფა იმდენი გადაჯაჭვა და საერთო მამრავლები ჩნდება პროდუქტებში ვიტამინების და ნუტრიენტების შემცველობით რომ დიდი ალბათობით შვილად ვარ მანამ სანამ ჩემი კვება მრავალფეროვანია, მოიცავს როგორც თემორსხლოვან ბურღულეულს, მოიცავს ცისარტყელს პრინციპით გადანაწილებულ ბოსტნეულს და ხილს, მოიცავს ადეკვატურად ცხოველურ პროდუქტებს, რძის პროდუქტებს, ზღვის პროდუქტებს, თხილეულ თესლეულს და პარკოსნებს. საფიქრალი ნაკლები მაქვს. აი როცა უკვე საფიქრალი მიჩნდება, კითხვა გავსვამ, რატომ გამიჩნდა? შეიძლება ხორცს პროდუქტები ამოვიღია, ან ბოსტნეულის მიღება შეომცირე და მაგიტომ გამიჩნდა, ან ყველაფერი იდეალურად მიდიოდა და რაღაც მოხდა ჩემს ორგანიზმში, რომელსაც ვერ ხსნი. ამ დროს გვჭირდება სპეციალისტის ჩართულობა. ხო, ეს შეიძლება იყოს ნუტრიციოლოგი, შეიძლება იყოს სამედიცინო პრობლემის დროს უკვე ექიმი, რომელსაც ექნება განათლება ამ მიმართულებით მათ შორის. იმიტომ რომ ორივე მხარეს იმის სფეროში ვარ, კოდე სადაც რეალურად ხიდი გვჭირდება. სამედიცინო ბექგრაუნდი მაქვს, სამედიცინო პროფესიის მიუყვები, ამასობაში ნუტრიციოლოგია, ამასობაში მე შემოდის ფიტნეს სფერო და რატომღაც ერთმანეთში საუბარი უფრო მეტი გვჭირდება ჩემი აზრით, იმიტომ რომ ერთი სფერო იძახის რომ ჩემია მნიშვნელოვანი, მეორე არა, მეორე იძახის რომ ჩემია მნიშვნელოვანი არა. ამ დროს სადღაც შუაშია ჩვენი ადამიანი, რომელსაც ჭირდება კეთილდღეობა. ხო, მარტო ჯანმრთელობაზე ხო ვსაუბრობთ, დღეს ვსაუბრობთ კეთილდღეობაზე და სიოცხლის ასაკისთან ერთად სიოცხლის ხარისხის გაუმჯობესებას. ამიტომ ძალიან მიხარია ამ თემაზე საუბარი, რომ დაიწყო და კიდევ უფრო მეტად გავრცელდება და მადლობა შენ ამ თემაზე საუბრისთვის. თორნიკე, პროფი ხარ რა, აი ხეცი ხარ, მაგარი ხარ, ძალიან დიდი სიამოვნება მივიღე, იმიტომ რომ მოდის ინფორმაცია და ეს ინფორმაცია გამოცდილების გარეშე დამიჯერე კარგად ვიცი, ესე ვერ წამოვიდო და ძალიან დიდი მადლობა წარმატებები. ის კითხვები რაც მე დამიგროვდა, ცალკე დაგისვამ და იმედია გამოვიყენებ რაღაც რჩევებს. მაყურებელს შევახსენებ რომ ეს იყო პოდკასტი. თორნიკე ენუხიძე იყო პოპულარული ნუტრიციოლოგი, პროფესიონალი თავის საქმის დღეს ჩვენი სტუმარი. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა. მართლა მაგარი იყო. შევხერებული ვარ. კიდევ მოიწონეთ ჩვენი გვერდი და ბევრ ძალიან მაგარ სიუჟეტს კიდევ და კიდევ შემოგთავაზებთ დროებით შემდეგ ეპიზოდებამდე.